პატიმრებს, რომლებსაც ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესებული აქვთ, შესაძლოა სასჯელი გადაუადდეთ. Ამ თემაზე სასტუმრო რედისონში მრგვალი მაგი დაიმართება. დისკუსიას ესწრებიან სასჯელ აღსრულების მინისტრი, იუსტიციის მინისტრის მოადგილე, ექსპერტიზის ბიუროს წარმომადგენლები. იქ იმყოფება ჩემი კოლეგა გენო ოსიყმაშვილი. გენო, კონკრეტულად ჯანმრთელობის გაუარესების რა შემთხვევებს განიხილავენ სპეციალისტები? Პატიმრებთან დაკავშირებით, რომელთან მდგომარეობას ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა. Ანუ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არც უარესდება და არც გამოჯანმრთელების პროცესი არ მიმდინარეობს. Როგორც ჩვენთან კომენტარებში შეხვედრის დაწყების წინ აღინიშნა, დღემდე სასამართლოს არ გააჩნია გარკვეული კრიტერიუმები, რის მიხედვითაც ასეთი პრობაციონერებისთვის სასჯელის გადავადებაზე იმსჯელებს მათ გამოჯანმრთელებამდე და სწორედ დღევანდელი შეხვედრაც ამიტომ გადაწყდა, რომ გარკვეული კრიტერიუმები და სტანდარტები შექმნენ ამასთან დაკავშირებით. დღევანდელი შეხვედრა არის ოთხმხრივი შეხვედრა, რომელშიც მონაწილეობას ფაქტობრივად ყველა ის მხარე იღებს, რომელმაც უშუალოდ თუ ასეთი სტანდარტების შემუშავება მოხდება, უნდა მიიღოს მონაწილეობა პატიმრისთვის სასჯელის გადავადებასთან დაკავშირებით. აქ არის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები, რომლებმაც ჯანმრთელობის ცნობა უნდა დადონ პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, დღევანდელ შეხვედრაში იღებს სასჯელ აღსრულების სამინისტროს მონაწილეობას, აქვე არიან არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც და უშუალოდ სასამართლოს წარმომადგენლებიც, რომლებმაც უშუალოდ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება პატიმრისთვის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო სასჯელის გადავადებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში გენო სიყმაშვილი საუბრობდა.